არ გესმით ხო? რატო ვიგიჟებ ესე თავს? რატო გავიძახი ტრამპი, ტრამპი, ტრამპი? ტრამპს მიუწერია მიშასთვის რუბიოს ხელით ციხეზე ვივამეძე, რომ შენ კი გამოგიშვებთო ციხიდანო, მაგრამაო პრეზიდენტათო ია უნდა დავნიშნო. აი, მაგიტო ვიტყნავ კარგის ტრაქს. აი აქ რომ ვიცხოვრებ და ჩემთან ადრუგები რომ მოვლენ ჩაის დასაღებად. მე რომ საქართველოს პრეზიდენტი გავხდა. ე ქალბატონო დეიდი, თქვენ სწორედ ის ადამიანი ბრძანდებით, როგორიც მე წარმომიდგენია, რომ ადამიანი.